Tell me pretty lies, look me in the face. Tell me that you love me, even if it's fake. 'Cause I don't fucking care. მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია ხუთს გიორგისთან ერთად და ასევე თემურ გვარაძესთან ერთად. მოგესალმებით ყველას. წავიდეთ აბა ბიჭები. კი ვართ, what the fuck? კი. ავედით გიორგი. შენ ახლა რა პოინტია იცი დატუნინგებული? ეხლა არის ორკრუგიანი ბიჭო. ეს რა არის ბიჭო? მოიცა, მოიცა, ეს ტროლის პონტია მეგონი ბიჭები. გზაა თუ რა? ვაუ, ვაფუთრდი. აუ, ეს ტროლის პონტი იყო თუ არ ვცდები. აუ, ტროლის პონტი. რას დავაწვე? აუ, არა, არა ბიჭო, დაბლა ჩამოვედი. ფუს დააწექი თემო? ფუს? ხო. ხო, დავაწექი. რაღაც აუ ბიჭო, მიწის დაბლა ჩავედით. რა ხდება? აი რა ხო, რა ხდება ტო? აუ, რა მაგარია ჩემი. მე ვერ გავიგო. აი ეს არის მართლა ეპიკური ძმა. საით უნდა წავიდე? მოხდა რა. თქვენ მიწის ქვეშ ხართ და მე ზევით ვარ, ეხლა ვეძებ ჩამოსასვლელს. ბიჭო, ის ბევრი ბალონები რო იყო, ხო იცი? მანდვე ჩამოხტე რა ისე, სადაც ტროლის პონტი რო გვეგონა. მანდ. და რომ მერე გვეიო, მაინც ბიჭო, აღარ ზევით. ამოვედი. და მერე მიწაში ჩაგაგდებს, ანუ რა. მიწის დაბლა. აა, ოკეი. ასე დაახლოებით გავიგე. ჩამოხვედი? ტოჩკა. ტოჩკა არის მიწის დაბლა, ანუ რუკის დაბლა. აუ, მე დავიკარგე. გიორგი დაბლა ჩავიდა უკვე. ფუს დააწექი. აა, აქე ვიპოვე, ესე, ოკეი. ეგ არის? აჰა, რა ბიჭო, ეს მანქანა ძალიან მაგარი არის. შენ რა სიტყვით თემო მოგწონს ეს მანქანა, ვიდით? კი, მაგარია თო, ძალიან მაგარია ჩემი. თან სწრაფია, ყველაზე სწრაფ მანქანაა, მე მგონი. კი, ყველაზე სწრაფი მანქანაა ეს და აი, რა იმედია, სხვა ისეთ მანქანას არ დაარმატებენ, რომ ამას აჯობოს მაგალითად. ტეოცი მაინც. არც არავი, არც არ მგონია. ვა, ეს მიწის ქვეშ ერთი რა ძალიან სტრანი თემა. ნახე ხო? არა, სხვათა შორის არ არის ძალიან ისეთი. აუ, აქ ვინ ამოფრინდა აი? შენ ამოხვედი? მე მეორე კრუგზე ვარ. მე ამოფრინდი ახლა. აი აქ უნდა ჩავხტეთ ესე. ოპა. ეს ნახე რა დრეშია. აქ ვაწვევით ეგრე ფუს. ბიჭო, სად ანუ ცოტა mind games-ის თემა გაიჩიტა იქ, რომ ძალიან ნუ ვერ გავიგე პროსტა რა ხდება. აი, ხო, ეგ მიწის ქვეშაც თავიდან ეგეთი პონტია რა. თუ შეიძლებოდა ჩასვლა, არ ვიცოდი ნამდვილად. მეორე კრუგზე ვარ მე. მეც. შენ რა შევედი მე ვაფშე გადახვედი? სადა ვარ არ ვიცი. მოდივარ პროსტა ყვითლებს ვიჩერ. აუ, შეხედე ბიჭო, სულ დაბლა ვარ ჩემი. GTA-ში მინა სილვერი ვარ ჩემი. სად ჩავედი? მიდი. ამებს დავამუღავე მერე ძალიან მაგრა. ე ძ ძ. ის რა დღეშია, კოლეგა. გიორგი. აუ ბიჭო, ბიჭო, აი იღე ერთი. ეგ არის. ტეოცი ვაფშე კლასია ძმა. ეგაც ეგ ჩექპოინტიც ავიღეთ. აბა როგორ ჩავწერ? ოპა. ჩავარდი ისე. მე რომ არაფერი არ მოხდეს. არა რა ძმაო რა, ტეოცი სხვა პონტი. ეხლა თემბო როგორც ახალი არის ჩემო მეგობრებო, გაუჭირდება ახლა თავისთავად ეხლა ეს გზა. მერე დაამუღავებს და ო, აბა როგორც დამწყებ ტანკი ონლაინის მოთამაშეებს ო, იგივე ვარიანტია ეხლა აქ რა. ეხლა მე რო ტანკი ონლაინში რო შევიდე, იასნია მაგარი ის ვიქნები. კრასკას გაგაყრაინებს. თემო ეგრევე სიო. არა, ჩემთან ვერ ითამაშებთ, მაგრამ არა, არა, არა. თემო მე კრასკას გამაცლი. რატო თემო ეხლა რო შემოდივარ ერთად რო თამაშობთ ხოლმე, როგორ მიდის ხოლმე რანგები ეხლა მოტყივი? არა, კარგად თამაშობ, ბაზარი არ არის. პირველი არის თემო, მეორე ვარ ხოლმე მე ძმაო. აუ, თემო აა, ვეხმარები. მაგრად თამაშობს? უღურეთი ამას. ვინ? ეხლა მეხმარება თემო. კი, ანუ ხო ვეუბნები და იმას აკეთებს დაახლოებით, ანუ ძალიან მარტივად ხვდება ტაქტიკას და ვსეო რა. აა, მაშინ არ გაუჭირდება ამას. ხო, ეხლა თან დამწყებ მოთამაშეებთან ერთად კიდე ეს არის, რა ქვია, ბევრი არც ხო. იცის რომ ზ და ხ-ს უნდა დააწვეს, ანუ თავის მოსატრიალელად, მაგრამ აი იმენა არ შვება რა პროსტა, მაინც ესე მირჩევნია მე თამაში. ეგრე არ შველის პროსტა უნდა იმენა. საღოლ თემო. მოვედი რა, DNF-ი არ ძმაო, საღოლ. ვაგრძელებთ ჩემო მეგობრებო, და აბა ვინ რა მანქანას სირობთ ეხლა თქვით ბიჭები და წავედით. აა, მოდი მე ტეოც. ტეოც ავიღებ მეც. აჰა, აბა რა სიმპო ვარ. რედი და ბიჭო, ცაში არის ბირთი. შენ ცაში ხარ. მე ცაში ვარ, აა მეც იმაც. აბა წავედით. აბა ვნახოთ რა გზა არის. ნახოთ, ნახოთ. ნახოთ ვენახე. მოდი ვნახოთ ვენახი. რაში ჭამა ვენახი? როკსტარმა ჭამა ვენახი, რაღაც აი აი აი. დენცკ დენცკ უა უა მოვდივარ. უახ ჩემ სააღო ძმაო. რა არის? სააღო. შენ რატო ჩემს გავეჯახე და მოვკვდე. ესე ძმაო ბაზარია. ვა რა მაგარია. თემო რას მერჩევდი? ღადაო. ამაგდო იმენა და აღარ. ბიჭები წინ ტროლის პონტია. ეგრევე დაბლა უნდა ჩავუხვიოთ, რო იცოდეთ. მე ეგრევე შევეჯახე. აბა წავიდა. შენი ნახე რას და ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. ვაიმე ვინ მომაცურა? მე ვიყავი ახლოს. თა რა სასტიკად ტროლის პონტია? წინ ხო, ტროლის პონტი არის რა. თავიდან ჯერ მაღლა როგორ? ანუ ჯერ კიდევ ვერ მივედით მანდ მაგამდე, მაგ დრომდე? მე მივედი, მაგრამ აი იქ არის, აი შენი გადმოვარდი. ჩემი რა სვეტოფორს დავეჯახეთ. აჰა, მივედი მე. ა გახვიდით თქვენ? სააღო ბიჭები და. ე რატო რა ა ისევ თავიდან მაწყებინებს თო. ანუ ჩექპოინტამდე ვერ მოდივარ. ჩექპოინტი უნდა აიღო და. ო გიორგიმ მომაყირა ვაიმე, რა სიფათია მაცალა და. გადახვიდი შენ თემო? ხო, მაგრამ ბიჭო, მერე ისევ თავიდან ვიწყებ, ანუ ჩექპოინტამდე ვერ მივედი. მგონი მეორე ვერც მე ვერ მივედი ჩექპოინტამდე. მე მესამე ვარ ჯერ. მიდი, მიდი, მიდი. ის თამაში დაგევასება, რა ვიცი. მე ო ბიჭო, რა არის კედელზე დრიფტი აღარ გამიგია ჩემი რა. ხო მეც დრიფტის პონტი გავაკეთე ახლა. ხო და ჩავარტყი და ჩავაგდე ბიჭო. სისწრაფე გინდა რა. სისწრაფე ბაზარია. აი, ახლა წაიღო. ვაიმე რა მაგარია ჩემი თვალები ღა ამეჭრა. იმენა ზოგჯერ ხიდში უნდა გაძვრე, ზოგჯერ მაღლა რა, ანუ მაღლიდან უნდა დაუვარო და. მანდ უკვე ისეთი პონტია. არა რა იბნევი რა. აა სხვაგან წავედი. ასები უნდა გაიაროთ რა ძმაო რა. გახვიდი შენ? რა თქმა უნდა. აუ ნახე რა. Committed suicide და თავი მოიკლა. სუიციდიო ბიჭო. სუიციდი განვიცადე. მე და თემო აქ ავართი მე. აუ იო. გარდაბანია რა. წავიდა, წავიდა. არა გთხოვ არა. ვაიმე არ არის ჩემი შენელი მავიწყდება სულ. არა უშავ რა, არა უშავ რა ძმა. არა. ბიჭო აქ რო გამოვიდეთ ის კაცია ჩამოკიდული რა მიესაბმეთ წავსინარეთ. ჭკვინტლივი გავიშხლართე კედელზე. მეც ეგ მომენტები მომდის, მაგრამ გავასწორე წლის. იე, ავედი წლის ჩემ. ავედი, ავედი. This is amazing ჟღვლინტი. Fuck. აუ, სტოლბა. მაგარ ენერგიას რა თემ. მე არა ვარ, ყველაფერი პუტარია, მარტო ენა არის იმენა გადაკიდებული მაქვს ხრებზე. კაშნივითა მაქვს ენა ბოშ. არ მცივა ყელზე. სახმოსიმები არ გამიცოდეს, ენა მაქვს შემოხვეული. ვერ გადახვედი თემო? არა, ცისტერ დავაფეთქე. Fuck. თქვენ რა შვებით? მე ძლივს გადავედი იმენა რა, აი რო ვაი ამ გადასვლას ისე გადავედი. აი მე ცხვირი გადავიყვლი ფედი. მე გადავედი მეორედ. 2 კილო ნახევარი ხორცი დავტოვე ასფალტში. აფეთქდი? ხო, დაახლოებით. აუ ბიჭო, ეს ხე გარემოს დაცვის ინსპექციას გავ. მოჭერით ხე ბიჭო წაიღეთ ჩემ. წაიღეთ გადარგეთ თქოვენი. ეგ ხე ბიძინასია. ოე, მაგას მაგ ხეს ბიძინა მიხედავს პროსტა. თქვენ პროსტა ზარი ახლობელთან გააკეთეთ. აუ ბიჭო, და შეუგე თვითონ იცის მე როგორ ბიძინა. სვეტაფორი გავლოკე რა, აღარ მინდა. აი ეხლა კარგად გადავედი მაგალითად. თავიდან მაგრა გამიჭირდა, მაგრამ ეხლა კარგად გადავედი. გადახვედი ირაკლი? კი. თემო შენ რო აბა გადადი. აი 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 თითქმის რა. თითქოს ანუ მეორე ბიჭო ის მაბნევს ტრამპლინები კი არა ასასვლელები ვითომ თავიდან მეც ეგრე ვიყავი, კი. თავიდან მეც ეგრე ვიყავი, მაგრამ რაღაც მომენტში მე დავამუღამე და გავედი. მიდი თემო, ცოტა დაბლა დავუწი, კარგია, მიდი, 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 მიდი. მშვენიალურია. მაღლა. აი, აი, აი. კაია? ეგ არის. მშვენიალურია თემო. ეგ არის. ეხლა რაც უნდა გაასწორო, მაგ არაფერი. აი მე. აი მე. ერთი ადგილით მოვეჭიდე კუთხეს. დაგელოდა თემო? არა, თუ გინდათ შედით, არა პრობლემა. მე რამდენი კრუგზე ხარ? კუდუსუნის ძვალი ჩამოვარტყის სვეტაფორს. აუ, ნახე რა მანქანებით უნდა ვიაროთ ბიჭო. ლიბერატორი ხარ. აბა წავედით. რედი ბიჭები. მე მგონი ჩვენ ჩილიაძე ვართ. ჩილიაძე ვიმყოფებით. აუ, რა გიჟობა რაღაცა. აუ, ამით რბოლა არ გინდა ეხლა. რა ვიცი. ჩემი აუ, ეს იდო ბიჭო, რა ქვია, გაყიდვაში, მაგრამ დავაგვიანე რა, ვერ ვიყიდე. აუ, სად გადავალ? შეცდომით გადახდი ეხლა. მეც მანდა. წავიდა. თქვენ ერთად ჩახდით თუ ბიჭო. აუ, მაღლა ნახე ჩილიაძე რა გაეძრო. რა ბაჯაჯღანა რაღაცაა ხო. აი ეს ამისა ოთხივე უხვევს. მოვედი თემო. ერთი მაგ მხრივ ძალიან მაგარი მანქანა არის. რატომ ეჯიკავები რა სუმოისტი ხარ ჩემი? გადი აქ. შა. აქ შო ბიჭო. აშმალახა. არა არ გადავარდე. მიდი, მიდი თემო. გადი ბიჭო ეს მაწובה რა ვირი ვარ სახლეთი. გადი. იმენა მოდივარ გიჩო, გიჩო, ჰაიდა. იმენა. გირტყავს იმენა რა. აა მიდი, აი ცა მიდივარ ჩემი რა პანჩურებს მირტყავთო. წაკუზულზეა ლალია თუ რა თემაა. აუ ვერ რადის ბიჭო ამას. აუ აუ რა კაცია ჩემ. ისი წავედი. აუ აქ თქვენ რა გელოდებათ? თქვენ მანდ იღადავეთ, მიდი იღადავეთ. მე წინ არ ვიცი, მაგრამ უკან ეს მომსდევს. აი მე გიო ვიაგრა ხო არა გაქ დალეული? გადი. მოიცა, მოიცა, ამას უყურე ბიჭო. არ ჩავარე, მოიცა, მოიცა. არა. არა. მოკვდი. ამას უყურეთ ბიჭო. აქ აა გავედი? საღო? გო გო. მიდი. ოპა! ეგ არის. და ჩექპოინტი სად არის? პროსტა რო ნახოთ? აუ არ აქვთ ხო? აუ ავცდი. ეს რა? ჩემი შეხედე რა ავცდი. აუ ღადა. ლოლ. What? ამ ლოლ. ეს რა არის? ამ ძღრენდემონათი გინდა იქ ავიდე? რა ვიცი რა. არა, ასვლით არა, ასვლით ავედი თემო. მაგრამ მე უკვე ფული მერე ვარ. იქ უჭირს რა, ანუ იქ გადასვლა უჭირს. მიდი, მიდი, მიდი. მე მაღი არის. ჩექპოინტთან უნდა მივიდეს, ჩექპოინტ. აუ, ეხლა გავცდი მეგონი ვაფშე. მოიცა, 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 მოიცა. ეგ არის, ეგ არის. ეგ არის, ნახე რა. ბიჭო, ჩექპოინტს ჩაუარე. ძალიან მაგარია. კი. მოფრინავ თემო მოფრინავს გაეცალეთ. თემო აღარ ხმარობ. მილიმეტრებით ჩაუარე მე. თავიდან მეც ეგრე ჩაუარე, ვერავი. ცოტა სისწრაფე გინდა რა. არანაირად არ უნდა დაატორმოზო, რომ ჩექპოინტი აიღო. მიდი. ოპა, სტოპ, სტოპ, სტოპ. ოპა. ბიჭო, ამ მანქანის იცი რა არ მევასება? პატარა რაღაც ბარდიულის პონტი, ეგ ვეხტუნაობს. ვეღარ ასწორებ მერე. ხო, ე კაუჩუკის ბაკი იმას ბიჭო, ნახე რა ბაჯაჯღანაა, ოთხივე ბაგაჟში ყავ. თორე ისე ძალიან მაგარი მანქანა არის. ოთხივე უხვევს, აბა სამი ხო არ მოუხვევს ჩვენს მაგარი. სამი რო უხვევდეს. აი ისეც არ მოუხვევს. ჩვენს მანქანას ხუთი კარი აქვს, აქედან ერთი მუშაობს. დანარჩენები დანარჩენი დალოქულია. ხო, დანარჩენები მისვარკებულია პროსტა ზაპროსტა ვიდისთვის. აა მიხატული აქვს ყველაზე. დიზაინის პონტში. დიზაინერი აზი არა ვართ, ვინ არის დიზაინერი? ოჩოპინტრე. ოჩოპინტრე. და აუ აუ გაჩერდი, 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 ეგ არის. იმე, არ მინდა ეს პირველა. ე ძმაო, ვიხოსაც არ თავი გაგარინი მგონია კოსმონავტი ვითავარ ჩვენ. წავიდა, go. ნუ არ შვებო. არ დავნებდეთ, არ დავნებდეთ. უნდა შურა. ფუშ, წამოვარტყი. უნდა შურა. უნდა შურა და ხო დავშვრეი კიდევაცა და გადავედი მე მგონი. წამოვდე. წამოვდე. მიდი. მოვიდა მთვრალი თენგოი. არა. აუ რა ვცდი. მოვიდა თემო თემოს პონტში მომივიდა ეხლა მეც. ეგ არის. ეგ არის. ეგ არის და ოპა. ნახე სად ჩამაგდო რა, კაი. ვაიმე, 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 ზედმეტი არ. არა. მიდი მოგდევ. უი რა დავასკდი, გამწვადა ყველაფერი. მოგდევ თემო. გადი იქით, ხედავ, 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 გადი. გავედი. აუ არა შენი, ნახე რა ჩავჩდი პროსტა უყურე რა. ვერ დავი. კომენტარის გარეშე. რა მე? მე. აა მეც გადავხვდი კარგად. დავასრულებ ხო ნახე. ჩემი. ეხა ეს მეორე კრუგს გავალ easy. ლოლ. ლოლ. აი ცა მე ისევ მესამეზე ვარ, what the fuck? აა ბიჭო. რატო ვარ მესამეზე? თო ხო გამოვედი იქა, თქვენ ჩემს უკან არ იყავით? ორკრუგიანი არის. აა თქვენ მეორე კრუგზე არ იმისთანა ნიჭიერები ხართ. მე მეორე კრუგზე ვარ ძმა. და ვერ გადავდივარ და ეხლა უკვე ვიწეწები. უნიჭო დეზდემონას ავით მოგდეთ უკან. ეხლა უკვე ვიწეწები, მაგრამ მე მგონი გადავედი, აი, გადავიდა. გადავიდა. დახვედი არა ის აი. კაი რა. თუ გადავიდა ჩემს და გიორგის შორის იქნება დაძაბული ბრძოლა. ბრძოლა. განადგურება. მიდი. მოიგო ამან, მოიგო ამ. მეორე ვარ ბიჭო. ამან აუ, რატო? ჩამოვარტყი. კუკუ. მიდი გავდივარ. აუ თავი Assassin's Creed-ი მგონია, what the fuck. არა, არ გადავარდი, არ გადავარდი. აუ ბიჭო ძალიან ხტუნაობს ეს, ტო. მიდი თემო მოგდებ უკან. მიდით ლომებო უკან მოგდევთ. რას ქვია ბიჭო, რა ვასულ ჩემ მე მოვდებ, რა გინდა? მე მოგდევთ ბიჭები. მიდი ლომო. აუ ეს წინ მიდის. ეს წინ მიდის. მე მჯერა შენი. ჰალე ჰოპ. ნახე ჩემ. აი მე. ან აიღეს ან არა. ვინც ვერ მიაღწიოს ის იყოს ჩათლახი. მე მივედი. მე მივედი. ავიღე. აი. აი, აუ ფეთქი. შემეხვეწეთ და არ შევალ რა. აუ რა ძმა ნახე. გაინაღა და გაიგე და შემეხვეწეთ და არ შევალ. ცოდვას არ ჩავიდე. მირანდა თორე შევედი. ჩაიდინე ქალბატონო მარგალიტა რა იქნება? მიდი რა, ავი. ივო ცაში გადმოვალს რო ივოს უყურეთ. აუ ეხლა ძა რა გავჩერდი ივოს? ჩაგიარე ქორევით. ვინ? მე პირველზე ვარ. სადა ხარ პირველზე? გაშ ერთი კრუგი კიდე გაკლია. რა? არა, მივედი. მე გადავარ. ერთი კრუგი ეკლდა. აუ თემო შევიდა ბიჭო. მე შევედი. დამეხო ბიჭო. არა, მიდი. აი ეს არის უკანასკნელი გთხოვ. მე მეგონა შენ ერთი კრუგი კიდე გეკლდა თო. და შენ რატო არ შეხვედი? ტელეფონი არ ჩაჩადები. შენ ხედე ბიჭო, კიდე ჩავარდი. ლოლ. რატო ბიჭო? ყველას მაგრამ იცი რას ვხატავ, გიორგი რა დავტროლე ეხლა ყველაზე ეხლა. სერიოზული თო. შეხედე სად დავჭიდე. მაგრამ არა მუშაობს. აი ბიჭები, ნახე რეებითა ვართ, იმენა ფერარებით, ჩემი. აუ ეს ნახე, ეს ირაკლის შეხედე, ირაკლის ერთი რეებში. ცაში ვარ გამოკიდებული. აბა ეხლა მოდით. აუ თქვენ იმენა მან გაგისროლთ ჩემი ნახე. აუ შორს არ წახვიდე, მე შენ აუ ჩემი. აუ მაღლა თან ეხლა რეკლამის პონტი რო გვადგას ე. მაგაზე იღადავეთ. აუ აბა მაროჟნი სტაკანჩიკი, მაროჟნი. აბა ცივი წვენი. წვენია? აუ წვენებიც არის შიგით. ოპა! წავიდა, წავიდა სასტავი. წავიდა სასტავი. მოვდივარ ირაკლი. აუ ეს კიდე მე მომსდევს მთლიანად. ჩემი ეს რა არის? ბიჭო, გადი! გადი თემო. გაიცი ბიჭო. ბიჭო არ გადამაგდო, მოკლავ, მოკლავ, მეურები მოკლავ, არ გადამაგდო. რო კარგად ეგ დატუნინგებული ყავს ჩემი რა მოჭიდება. კაი ტო. აუ რეკლამა გამძვრა. რეკლამა გამძვრა. რაუ ბიჭო ამაფეთქა ტო. რეკლამა გამძვრა. აბა. აი წინ არ დამიდგეთ რაიმე ჩემი კაცი. მოვდივარ. აუ რა დავეშვი. გავნარე ისა თემო. ისე მოვდივარ. მაგარ კი არა მეზობლის ბალკონში აუ. აუ ჩემ ცნევლები რატო ვერ გადახვ? მაგარი სისწრაფე გინდა. მაგარი სისწრაფე გინდა, იმე ძალიან მაგარი. არ წევს ესა. ოპა! გავუხალასტო. ოპა, ავიდა, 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 ეგ არის. აქ როგორ უნდა გადავიდე ბიჭო? ჩაგიარე ქორევი. აგე გადავიდა ის ბიჭო. ბიჭო რეკლამა. აუ ერთი ის მე ან თემო ან გიორგი გადასული. არა მე ეხა გადავდი, აი ეხა ხვდები. მოვდივარ. აუ ზადნით რა ხმა აქვს? მაგარი ძა. მოდივარ. კუდოს ვერ იმეტე. მარტო ერთი გადასახტომია? ხო, მარტო ეს გადასახტომია და იქ უნდა გადავიდეთ, ამ ჩექპოინტი უნდა ავიღოთ. მიდი, მიდი, მიდი გთხოვ აიღე. ბიჭო, აქ როგორ უნდა გადახვიდე ძმა, ბას გაფიცი რო. მოფრინა. შენ როგორ გადახვედი გიო? ე, ჭრელა ძმაო. ეს როგორ გადა? გიორგი, იმენა ბრონტოზავრია ჩემი რა. მე მოხსნა ნახე რა. როგორ გადახვედი ბიჭო? არა დაარ წვდება. აუ, თეონს ვიცდი გაიცოდა. Fuck. ვიცი, აუ ეხლა უნდა გავაკეთო. მიდი, მიდი. გადავიდა, გადავიდა. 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 წავიდა. მიდი, გთხოვ. მიდი, არა. აუ, არა მაფეთქ, მოგკალავ ბიჭო, კაი. აუ, გადმოსვლა შეგიძლია მანქანიდან, ე? ხო. იცოდი. რაიო? მანქანიდან გადმოსვლა შეგიძლია ბიჭო. ეს როგორ იმო? სად არის? მოვედი ჩემი. ე გიო. ახე გიორგი მააფეთქა. რა პროჭანტალა ბავშვია. რატო ააფეთქე ეხლა გიორგი? ძლის გადმოვედით. არა, გადავედი, всё, წავედი მე. როგორ გადახვედით ბიჭო? ჩემი ვერ გადმოდის თუ რა? აი მე წავედი მე, fuck you. მიდი. აუ, ჩემი სროლა როგორ არის? გადმოვედი! ოლე! აუ, რა ზადნია აქვს იმენა წრიპინებში. აუ, ესენი ამათ ერთმანეთს დაერივნენ ესენი რა. რატომ მოვსდევ? ესენი ერთმანეთს დაერივნენ. აი მე პოლიცია. თე მოაფეთქე მიდი რა ერთი იგა რა. რა ძალა აი რა ვაფეთქო, ისეთი გავრბი ვარ. ააფეთქე ერთი იგა რა. მიდი დაიგრე. დაეშვი ბიჭო, და სტოლბა, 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 რაღა სტოლბა შენი კეთილი. ხათრი დადის ბიჭო. ეგ არის. მიდი. ნიტრო, მილიცია რა შვები ძმა? აუ, ვინც ეს პალმა დარგო აქა, მე იმის იმას კი მაჩუკია ჰა. პალმა. აჰა. ის როგორ იგარმის იმას უკვე. აუ, ნახე რა. ნახე რა. ვიცი რომ შენ მომსდევ და იმიტომ გავგე. თავპირი დავილეწე იმენა. ვერაი რა. მერა ბიჭო თავპირი დავილეწე. სალტო გააკეთე, ანუ მთლიანი სალტო. აი ეხლა გადმოვედი, ეგ არის. მე მაგით გადმოვედი სალტო. ე ფრია ფრიავით მოდიოდ. ე მილიციელებს რაღა უნდათ ბიჭო. ხო არ უნდა ეხლა პუშკები ვესროლო. ნაპუშკები. მილიციაც ამეკიდა, აი სრული ბედნიერებისთვის ეს მინდოდა ზუსტად. აბა, ცივი ჩაი. აუ მილიცია, პოლიცია ვერ ახედავ რა მშვიდობის მოყვარე ნაყინის მანქანა ვარ. შორს ახლა, აუ ისინი ნახე სად არიან შემიჩნია. ვაი მე შევიდა ბიჭო. მივიდა, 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 მივიდა. ესენი ერთმანეთს აფეთქებენ ჩემი. არა, დო, არავის არ. აუ შენი ნახე რა. ჰა, გავჩერდე DNF-ი თუ? არა, არა, შედი, შედი. არა, შედი ძმა. ამ მიზათას ვენაცვალე, შეხედე რა. იო. მაინც ახლა ბოლოში რამე იაღლიში არ იყოს ჩემი კაი. What the fuck, წყალში რატო? ბიჭო, მილიციელი გადი რა სასტავი. შეხვედი შენ მასწავლე მოვედი, ხო. ნახე რა შა. შეხვედი, შეგასწრო რა? ცხვირი ვაფშე არა. ოპა! აა, შენ სად ხარ იკა? მომღუღავ, იმენა მოდივარ კი არა. ელეგანტურად შევედი ძმა. აა ეს მიდი. მიდი რა. ცივი ნაყინი, ცივი ნაყინი, ცივი მაროჟი და მიწვდა. ეგ არის ძლის. ვაიმე თითები დამატყდა, იმენა მოხდარებით. თითები დამატყდა. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დღეს მე ამით დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და დიდი მადლობა კიდე თემოს, რომ შემოგვირექ არა, პირიქით, მადლობა. და მოკლედ, კარგად იყავით. დიდი მადლობა მე არა? ასე მადლობა შენც, კაი იყო. კარგად. კარგად ბრძანდებოდეთ.